შეჭნილი. აი ეს დეტალი არის პლასმასის. ეხლა ამის ხარისხი კაი იქნება, იმიტომ თვითონ ტოფი თუ 7000 ღირი, ეს უნდა იყოს კაი. მცველზე დამყენებელი არის სხვა ფერი. ეს ღია საკეტი რო გადარჩება, ანუ გაუკეთებთ მჭიდს, ამას დააწვევთ, წინ წაიღებს ტყვიას, ესეც სხვა ფერია, ანუ რო დახედოთ ვიზუალურად, ხო? თვალში არ გეკარგებათ ეს ორგანოები რაც არის, რომ გამოიყენოთ, ხო? აქ ჭიდის ამოგდება გინდათ, დამოღამებული ვთქვათ, ხო, რო დახედოთ, რომ გამოკვეთილი იყოს, ნუ მაგაზე უფიქრიეთ. ვითომ ის არის, რა ქვია, უმნიშვნელო დეტალია, მაგრამ ეშმაკები ეგ დეტალებში ესეც თუ გაჭედა ამას უნდა მიარტყა და ეს არასდროს არ გამომიყენებია, მაგრამ ამასაც აქ კაია. უკან გადატენა. აი აქეთა ერთი ხელით ვერ გადატენით, აუცილებლად ესე უნდა მოკიდოთ, ან მარტო აქეთა მხრიდან. აქ კბილი აქვს.